კეთილი ჩვენ დაუბრუნდით და დაუბრუნდით ახალ სტუმრებთან. ახალ სტუმრებთან ერთად უნდა წარვადგინოთ ჩვენი სტუმრები: დავით ალადაშვილი პიანისტი, ქალბატონი ნათია ბერაია პიანისტი და ასევე ქალბატონი თამუნა გურგენიძე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობრობის პროექტების პიარ მენეჯერი. ყურში გითხრეს რომ ეს სტუმრები განსაკუთრებით წარადგინეთ, იმიტომ რომ ისინი არიან კლასიკური მუსიკის სხვათ მომავალი. ჩვენ სრულებლები, რომელთა გარეშეც უფერული იქნებოდა ქართული თანამედროვე. ხო, არა მარტო მომავალი, დღესაც უკვე მე მგონი სიამაყედ ჩამოყალიბებული და დამყოც. არა მხოლოდ. ასე რომ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აბა, ფაინ. და საქველმოქმედო კონცერტი ერთად მოუაროთ ხელნაწერებს 11 ნოემბერს გამართებ ამ კონცერტს. ხო, მახურებისთვის ცოტა უცნაური იყო ორი მუსიკოსი და ერთი ხელნაწერთა. რაშუაშია, ახლა ახსნათ რაშუაშია და რაში. დიახ, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს ყავს მეგობართა საზოგადოება, რომლის წევრი ნებისმიერ ქართველს შეუძლია გახდეს. დავითი არის ჩვენი ახალი წევრი და სწორედ ჩვენი საერთო ინიციატივით დავითი შემოგვიერთდა და გადავწყვიტეთ, რომ ჩავატაროთ საქველმოქმედო საღამო, რომელიც მოხმარდება ძმები კარბელაშვილების საგალობლების კრებულის რესტავრაციას. და ამ შემთხვევაში დავითი წარდგენილია როგორც მეგობართა საზოგადოების წევრი და მხარდამჭერი. აა, ჩვენ როგორ გავხდეთ ამ საზოგადოების წევრი? ძალიან მოგვიყვება. პირველ რიგში მოვზრუნე კონცერტზე 11-ში, შვეიცარიაზე, კონსერვატორიის დიდ დარბაზში. ჩვენ გადაცემამდე ვისაუბრეთ ბევრი ნათიასთან, იმიტომ რომ სამწუხაროდ ემთხვევა ორი ძალიან კარგი კონცერტი ერთი და იგივე შენობაში, თუმცა 6 საათზე აუცილებლად მივძანდით ნათიას მოსასმენად ცირე დარბაზში და შემდეგ 7 საათზე გადმოინაცვლეთ ჩვენთან. ერთი დასრულდება ალბათ. სამწუხაროდ არ დასრულდება. ჩვენ გვიან დავიწყებ, ჩვენ გვიან დავიწყებ. შეიძლება ანუ მე იმედი მაქვს რომ გადანაწილდება პუბლიკა ქართული კლასიკური მუსიკის მსმენელების და ორივეგან ძალიან ბევრი ხალხი მივა და იქნება აშა. კლასიკური მუსიკას ყავს იმდენი მსმენელი, რომ ორივე გაივსოს და 6 საათი მერე ეს ყველა ერთად შეუერთდეს და დავიცოთ ჩვენი ხელნაწერები კლასიკური მუსიკას ძალიან მომწონს, რომ აი ხელნაწერების დაცვა სწორედ კლასიკური მუსიკის გავლით ხდება. დასტეკური რამეა. ეს ჩვენ მოვიფიქრეთ ხოლმე ერთობლივად. როდესაც გაჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა საერთო პროექტი, რას დავეხმაროთ ამ კონცერტით და მაშინ მე მომესა ეს ექსკლუზიური შანსი, რომ დამეთვალიერებინა სასავლები, რომელიც არის აბსოლუტურად უნიკალური მასალებით შედგენილი. ეს არის მრავალსაუკუნოვანი, მრავალ ფეროვანი ხელნაწერები, პირადი ნივთები, ძალიან ბევრი საზოგადო მოღვაწის მწერლის, რომელიც საერთოდ მე არც ვიცოდი რა არსებობდა, თუნდაც გეორგიევიჩის ტრაქტატის ორიგინალი, რომელიც რუსულმა მხარემ გადმოსცა საქართველოს სახელმწიფოებაშიც იყო. ჩვენ ისტორიის სახელმწიფოში ასლი. აჰა. მე ვნახე ორიგინალი ასე. და ასევე არის უნიკალური კოლექცია ხელნაწერი საგალობლების, რომლებიც ძმები კარბელაშვილების დამსახურებით შემოუნახეს მათ ქართულ ერს. და ამ სანოტო ფურცლებს, რომელიც არის 300-ზე მეტი სანოტო ფურცელი, დღესდღეობით ესაჭიროება რა თქმა უნდა მონიტორინგი, ზოგს აბსოლუტურად განახლება, რესტავრაცია და სწორედ რომ მუსიკით ვეხმარებით მუსიკას. ასე რომ თემატურად რა მაინტერესებს? თამუნა, პირობები როგორია თვითონ ამ ხელნაწერების შენახვის? ანუ პრობლემა თავ მათ ხო არ არის პრობლემის თქვათ? არა, მათ ყველა პირობა აქვს შექმნილი, ანუ ეს კლიმატ კონტროლი ეგრეთ წოდებული, მაგრამ ანუ ძრო თავისას შვება და ანუ ერთ-ერთი მონიტორინგის დროს შენიშნეს, რომ სასწრაფოდ ჭირდება კონსერვაცია ამ ნოტებს და მაშინ უკვე აღარ დავაყოვნეს და თემატურად დავუკავშირდით და თუნას და გავერთიანდით და ასე რესტავრაცია როდესაც ჩაუტარდება, უკვე იქნება იმის გარანტია, რომ შთამომავლობას გადაეცემა ეს ნოტები მომავალშიც, იმიტომ რომ რომ არ ყოფილიყვნენ ძმები კარბელაშვილები, დღემდე არ იქნებოდა ეს უამრავი მნიშვნელოვანი, დღესაც საეკლესიო ლიტურგიაში სრულდება ეს საგალობლები და არ იქნებოდა შემონახული და ჩვენც ვალდებულები ვართ, რომ ჩვენ მომავალ თაობას ასე ვთქვათ გადავცეთ ეს საგანძური. ძალიან კარგი და მოდი ახლა ჩვენი პიანისტების კარიერას გადავავლოთ თვალი, ასე ვთქვათ. ნათია, დავიწყოთ მოდი თქვენით.
ჩემთვის აი თემასთან დაკავშირებით ცოტა განვავრცობ. აი ეს ქომოქმედების იდეა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით საერთოდ დღეს და მით უმეტეს კლასიკურ მუსიკაში. მე მინდა ვთქვა ერთი ფაქტი, რომელიც ჯერჯერობით არსად არ გაჟღერებულა. რამოდენიმე დღის წინ გახლდით სკრის დევნილთა დასახლებაში. საიდანაც დამიკავშირდნენ თურმე ქონიათ სახელოვნებო სკოლა და თხოვეს დახმარება, ну, რა თქმა უნდა, კულტურული კლასიკური მუსიკის ჩატარება. Და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომეცა საშუალება, რომ წავსულიყავი, გამეცნო ადამიანები, რომლებიც უძღვებიან ამ სახელოვნებო ცენტრს და ჩავატარე იქ კონცერტი, ასევე მასტერკლასები მათი მოსწავლეებისთვის. Და აი ეს პრეცედენტი საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის, მინდა ყველა მუსიკოს მოუწოდო, რომ წავიდნენ, მოინახულონ სხვადასხვა რეგიონები, აი ეს დემთა დასახლება, ну, იმდენად ესეთი საკითხია ჩვენთვის ყველასთვის, ხო, რომ ну, მე მინდა რომ მივაქციო ეს ყურადღება ხალხის, რომ არსებობს, ესე იგი, სკრაში ესეთი სახელოვნებო დაწესებულება, რომელსაც ძალიან ჭირდება დახმარება, ну, ელემენტარულიც მათთვის უკვე მნიშვნელოვანია და მინდა რომ ყველამ მიაქციოს ყურადღება და ესე ერთად მხარში დაუდგეთ ხელოვნებას და კლასიკურ მუსიკას. რა შეეხება, ну, ჩემს გზას, ეს ხამე ჩემ ბიოგრაფიის. Ара, მოდი აღვნიშნოთ ეს პროექტი, რომელიც თქვენ დასთან ერთად ჩაატარეთ, ასე ვთქვათ, პარიზში. ჩემს დასთან ერთად ეს პროექტი არ ჩამიტარებია, ეს იყო ჩემმა და რამოდენიმე კვირის წინ კიდევ ერთი გამარჯვება მოიპოვა ლუქსემბურგში ჩატარებულ კონკურსზე, რომელსაც ჰქვია საფორტეპიანო საღამოები, მან აიღო პირველი პრემია და ეს კონკურსი მითი არის განსაკუთრებული, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი კონკურსი, ეს არის კონკურსი, სადაც პუბლიკა ირჩევს გამარჯვებულს და ხალხის გადაწყვეტილებით ჩემმა და მიიღო პირველი პრემია. მაგრამ ის სიმპათია. დიახ. ეს გადის. დოთ. დიახ, ეს გახლავთ ჩანაწერი გერმანიაში, ჩვენ ერთი წლის წინ ვიყავით მიწოლები ცნობილი პიანისტის იანინა ფიალკოვსკას მიერ ორგანიზებულ საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალზე, სადაც გვქონდა სოლო კონცერტები და ასევე სოლო კონცერტი საფორტეპიანო დუეტში, რომელიც ჩვენთვის ძალიან ძვირფასია, ეს დუეტი ხშირად ვასრულებთ ბავშვობიდან. Да, и когда сошёлба, რომ გქონოდა ეს კონცერტი არაჩვეულ დარბაზში, საერთაშორისო მსმენელის. ეს ის შტაბის სტილები მრჩება, რომ საქართველოს იშვიათად გქონდეს კონცერტები. დიახ, ეხლა სამწუხაროდ, ну, თუ საბედნიეროდ ჩემი და დიახ, ჩემი და ამჟამად შვეიცარიაში მოღვაწეობს, უკვე დიახ, საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, უკვე 4 წელია შვეიცარიაში მოღვაწეობს, აქვს საერთაშორისო კარიერა, ძალიან ბევრს მოგზაურობს და მე მოხარული ვარ, რომ თებერვლის თვეში ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ტურნე ევროპაში, ეს მოიცავს 4 ქვეყანას, საფრანგეთს, გერმანიას, ესპანეთს და შვეიცარიას, სადაც ჩავატარებთ კონცერტებს, როგორც საფორტეპიანო დუეტში, ასევე სოლო და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს შანსი გვაქვს ორივეს, რომ ისევ ერთად შეერთდეს ჩვენი ეს დუეტი, რომელიც ცოტათი დაიჩაგრა აი ამ ჩვენი, ასე ვთქვათ, დისტანციის გამო. მოდი ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ ქართველზე, ჯულიარჩი არა? აუცილებლად. საოცნებო ადგილზე, ნებისმიერი მუსიკოსისთვის, ალბათ. ალბათ. მოგვიყევი როგორ მოხვდი პროფესორები, როგორი აკოლოდრიურობა. მე 7 წელი. სხვადასხვაც მე და ნათია და თამუნა ბერაია. ნათია და თამუნა იყვნენ ყოველთვის ჩემი, ესე იგი, ჩვენი საერთო მასწავლებლის მიერ, კაბოდენი დოცენტის მიერ. ესე იგი, დასახული მიზანი, ასე ვთქვათ, რომ აი ეს ნაწარმოები, რომელიც მე ვთქვათ, გამავალა, რომ მიმეტანა კაკოს, ეს ამას თამუნა უკრავდა, ამას ნათია უკრავდა, დღემდე ესე იგი, უნდა მომესმინა და მე ნახა მოწესრიგე წარმოშობა. ნათია უკრავდა შუმანის იუმორესკაში და სხვა სხვა შენი კოპიო მაქვს დღემდე ნიუ-იორკში და იმით უკრავ. ძალიან სასიამოვნო. ასე რომ
ერთი და იგივე გუდიდან ვარ და ამოვარდნენ. კი. და ეხლა ძალიან მიხარია რომ თუნდაც გადაცემაში მაინც ერთად. ძალიან ეს სიურპრიზი იყო ჩვენს ორიოსთვის და ნამდვილად ძალიან სასიამოვნო დამთხოვაა. კი. და რაც შეეხება ჩემს ნიუ-იორკულ ცხოვრებას, უკვე ვამთავრებ მაგისტრატურას ჯულიარდში. Da, შემდეგ უკვე გადავალ შემდეგ საფეხურზე, არ ვიცი ზუსტად საით, მაგრამ რო გადავწყვეტავს რა შეგატყობინდი. Წელს ჩავწერე დისკი, ჩემი სადებიუტო ალბომი სექტემბერში, რომელიც საერთაშორისო TBC ბანკის დახმარებით გამოვა უკვე 13 დეკემბერს. Da, სწორედ აი ამ პროგრამის ასე ვთქვათ ცოცხალი პრემიერა იქნება უკვე ორშაბათს დიდდარბაში, ასე რომ იმედია ყველა ისე ამოდის მისული. თქვენი საყვარელი კომპოზიტორები? უკვე ვახსენე შუმანი და მე მაინც ყველაზე მეტად სიამოვნებს შუმანის შესრულება. არ ვიცი, მისი პიროვნება საერთოდ როგორც თვითონ კომპოზიტორის პიროვნება და მისი ბიოგრაფია ძალიან ყოველში მე მგონია რომ კარგად მესმის და მისი მუსიკაც ძალიან ახლოს არის ჩემთან და ჩემს პიროვნებასთან. ასევე შოპენი, რომელსაც ახლა ვისმენთ რუსთაველის თეატრში, რამდენიმე წლის წინ გამართულ ასევე საქველმოქმედო საღამოზე. Да, რამდენად აი ახსენეთ ბიოგრაფია, თქვათ. Რამდენად გეხმარებათ ბიოგრაფია შესრულებაში? კომპოზიტორი. ბიოგრაფია კომპოზიტორის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგჯერ გადამწყვეტი მნიშვნელობაც კი აქვს. Tamunas ველაპარაკებოდა შეთავაზების გუშინ. რომ თუნდაც ის ფაქტია მაგალითად შოსაკოვიჩის მუსიკა რა არის თქვენთვის ეს არის სარკაზმი აბსოლუტურად საბჭოთა კავშირის მიმართ შუმანის ბიოგრაფია შუმანის მისი ცხოვრება მის მეუღლესთან ურთიერთობა ახალგაზრდა ბრამსთან რომელიც მათ ოჯახში და არის ასევე აზრის სპეკულირება რომ ბრამსა და კლარას შორის რობერტის მეუღლის შორის იყო რაღაც გრძნობაც ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან პირდაპირ აისახება მის მუსიკაში თუნდაც იმ წერილებში რომელსაც ის უგზავნის თავის მეუღლეს იგივე იუმორესკაში რომელსაც წერს კლარას რომ თუ არ მოგწონს ასეთი ფინალი მითხარი და შევსვლი და კლარა ეუბნება რომ აუცილებელია სადა უფრო ეფექტური ფინალი რა თქმა უნდა ამას რომ რაღაც არ ვიცი შეგრძნებები ანუ რანი წარმოვიდგე ცხოვრების რა მომენტში და წერილი ალბათ სხვანაირად კითხულობ შემდეგ როცა იცი უკვე ამას მაინც ალბათ მუსიკოსები ჩვენ სხვანაირად უყურებთ რომ არის ძალიან ბევრი შრე რომელსაც უნდა ჩახვიდე ჩაურმავდე და ზოგჯერ შეიძლება საერთოდ სხვანაირად დაინახო ნაწარმოები მაგრამ ხანდახან თვალებს გიხელს ეს ბიოგრაფიული ფაქტები რაც ამ ნაწარმოებს დაანსტევს და ანუ მინდა აღნიშნო წინა დღეს საუბრობდით და ანუ რაღაც დათუნას დაკვრას რომ ვუყურებ აი აბსოლუტურად გონიერი პიანისტი ხარ გოვებნობდი ანუ მიყვება იმ ამბავს რომ უკრავს და ეს რაღაცა სასიამოვნოა მსმენელისთვის გამოგზაურებს სადღაც მიდიხარ და მე ეს უნდა ჩვენ სტილო ყოველთვის ინტელექტუალური გაგება ნაწარმოების ყოველთვის დაკავშირებული კომპოზიტორთან მის ცხოვრებასთან იმ ეტაპთან ცხოვრების რა ეტაპშიც იგი იმყოფებოდა იმ ნაწარმოების დაწერის დროს და ასევე იმ პერიოდთან საერთოდ იმ საუკუნეში რა სიტუაცია გარემო ყველაფერი ძალიან დიდ გავლენას ახდენს და რაც უფრო მეტი ვიცით ამ ნაწარმოების კომპოზიტორის იმ დროინდელი მუსიკის შესახებ მით უფრო ვიფსებით ჩვენ თვითონაც რომ უფრო კარგად გამოვხატოთ დაკვრით ეს აურა და თუმცა რაღაცა გზა უნდა გაიარო ალბათ რომ მიხვიდე იმ ეტაპამდე როდესაც ესე შეგიძლია შეასრულო ის ნაწარმოები. ეს გზა არასდროს არ მთავრდება სამწუხაროდ თუ სამედნიეროდ. ეს და კიდე უფრო და უფრო ძნელდება დროთა განმავლობაში და უფრო ბურუსით მოცული ხდება დროთა განმავლობაში. არის ისეთი შემთხვევა როდესაც უკრავ ერთი და იგივე ნაწარმოებს ძალიან დიდი ხნის მანძილზე ალბათ შენს ამეთანხმები და ყოველ ჯერზე. შეიძლება დღეს სხვანაირად დაინახო და ხოლმე სხვანაირად ასე რომ ეს არის ალბათ ყველაზე საინტერესო ჩემთვის პირადად და ალბათ შემსრულებლისთვის რომ ყოველ ჯერზე სხვანაირად შენ თვითონაც დაინახო და მსმენელსაც დაანახო. ჯულიარდის როლი როგორია ამ შემთხვევაში, ამ გზის გავლისას თქვენ შემთხვევაში? რა თქმა უნდა ძალიან გამზარდა თვითონ მარტო ცხოვრებამ პირველ რიგში გადასვლამ ამ მთელა განსხვავებულ კულტურაში თვითონ ამ სკოლაში რომელშიც ლეგენდარული ჯულიარდი სწავლობს და პირველ რიგში მარტო ცხოვრებამ გამზარდა. არა, მე მომგონებავ თვითონ ის ფაქტი რომ მე იქ მოვხვდი ყველაფერი ერთად. ხო და თვითონ ჯულიარდიც ძალიან გეხმარებიან თვითონ
ირონება ჩამოყალიბებაში. ჩვენი ეხონდელი პრეზიდენტი, რომელიც უკვე 25 წელზე მეტი არის ჯულიერდის პრეზიდენტი, ჯოზეფ პოლისი, დოქტორ ჯოზეფ პოლისი, მას დაწერილი აქვს ძალიან ცნობილი წიგნი Artist as a Citizen, რომელიც ნიშნავს არტისტი როგორც მოქალაქე. Და მთლიანად წიგნი არის მიზნული სწორედ იმ ფაქტზე, ამიტომ ვახსენე მარტო ხება, როგორ Artisti არის ასევე პირველ რიგში პიროვნება და რამდენად არის აუცილებელი რომ პიროვნებად ჩამოყალიბდე იმისთვის რომ იყო წარმატებული არტისტი და ეს ფაქტიც გეხმარება თვითონ აურა თვითონ ის ფაქტი რომ გაქვს შეხება ძალიან ცნობილ მუსიკოსებთან ასევე ის ფუფუნება რომ ვართ ლინკონ ცენტრის ნაწილი რომელშიც შედის მეტროპოლიტენ ოპერა და Every Fisher Hall-ი სადაც უკრავენ სოფლიოს ნომერ პირველი შემსრულებლები მათ შორის ძალიან მეამაყება რომ მაქვს შანსი ყოველთვის მოისმინო ქართველი შემსრულებლები პატა ბურჭულაძე ანიტა რაჭველიშვილი ნინო სურგულაძე ოპერაში ლიზა ბათიაშვილი უკრავს ნიუ-იორკ ფილარმონიკთან ერთად მევიურნე და არის ეს თვითონაც ეს ფიქციონის ფაქტი გაძლევს ძალიან დიდ გამოცდილებას რომ ამ დიდ არტისტებს უსმენ და შეიძლება გააკრიტიკო ასე ვთქვათ ცოცხალი შესრულება მათ იმიტომ რომ ვიცნობთ მათ მხოლოდ ხანდახან ჩანაწერებიდან ასე ალბათ ამას ვიტყოდი რომ არის მთავარი ის რამაც მე ვთქვათ წამწია რაღაც მხრივ წინ და თვითონ ჩემი პროფესორები რომლებიც არიან ასევე ძალიან გამოცდილი შემსრულებლები რომ განსხვავებული სწავლების სპეციფიკა თუ არსებობს არის რა თქმა უნდა განსხვავდება იქა ორი მიდგომა ვთქვათ საქართველოს მუსიკალური სკოლების მიგულიან ძალიან დიდ თავისუფლებას გაძლევენ მიხედვით იმისა რომ ასევე ძალიან კარგად განკონტროლებენ და ეს ასევე გეხმარება რომ ჩამოყალიბდე შენებურ შემსრულებლად შენებურ პიროვნებად და შენი გზა აირჩიო ის რასაც მე რა შენ ნამდვილად იგზნობ შენ თავს კომფორტულად ანუ ჩვენ შემთხვევაში საქართველოს სასწავლებელთან შემთხვევაში უფრო ესეთია კონსერვატიული და უფრო შეზღუდულია ეს თავისუფლება. არ ვიტყოდი რომ შეზღუდულია, უბრალოდ არის სხვადასხვა ტრადიცია. საქართველოს მუსიკალური სკოლა მაინც უფრო კიდე უფრო ძველ ტრადიციებზეა დამყარებული და დღემდე არაჩვეულებრივი თავობა რომელიც მოდის და გაიზარდა და ყველა ვინც თამუნა, ნათია, ასევე ხატია ბუნიათაშვილი რომელიც უკვე ყველამ გაიცნო არის სწორედ რომ ქართული სკოლის წარმომადგენელი და მეც კი თუ რამეს მივახცევ ვიქნები ყოველთვის მაინც ქართული სკოლის წარმომადგენელი თუმცა რა თქმა უნდა შერსპული იქნება ეს ალბათ ამერიკულ და ევროპულ გამოცდილებასთან და თავი არის აუცილებლად მუსიკოსისთვის და არტისტისთვის რომ მაქსიმალურად დიდი გამოცდილება მიიღოს სხვადასხვა ქვეყნებიდან სხვადასხვა სხვა ცნობილი არტისტებისგან და ეს არის ჩვენი პროფესიის მთავარი შემადგენელი ნაწილი, ასე რომ ვერ ვიტყოდი რომ რომელიმე სკოლა რომელიმე ჯობია. Tamuna, ისევ ხელნაწერთა ინსტიტუტს რომ დაუბრუნდეთ, მეგობართა კლუბი კიდევ რამ მსგავს ინიციატივებს თუ გეკმაოს რა ღონისძიებები გაქვთ? ჩვენ პერიოდულად ყოველთვის ვატარებთ ხოლმე დაემთხოროს უსაქველმოქმედო ხასიათის ღონისძიებებს, ჩავატარეთ ადრე მოქვისახარების გადასარჩენად გავერთიანდით ყველანი, ალბათ ყოველას გახსოვთ. დღემდე უტარდება მას რესტავრაცია. შარშანაც ჰქონდა ქალბატონიალის სოფელქოძე დაგვეხმარა საქველმოქმედო საღამო წელს დათუნა შემოგვიერთდა და ანუ რეგულარულად ყოველთვის ვცდილობთ რომ ანუ პირველ ეტაპზე რასაც ძალიან სასწრაფოდ ესაჭიროება რესტავრაცია ცენტრში დაცულ უნიკალურ კოლექციიდან მას დავეხმაროთ ასე ვთქვათ დროულად და გადავარჩინოთ. ანუ ეს რეგულარულად გაგრძელდება მომავალში. და ეს თანხარაც შემოდის ამ საქველმოქმედო აქტივებს საკმარისია იმისთვის რომ მოხმარდეს. ვარაუდობთ რომ საკმარისი იქნება რომ ჩატარდეს მონიტორინგი, დეტალური აღწერილობა, რასახის კონვერსაცია ჭირდება ნოტებს და შემდგომ უკვე სარესტავრაციო შესაბამის პროფესიონალებს გადაეცემოთ და აღდგენილი ნოტებით შეგვიძლია ვიამაყოთ, იმიტომ რომ თამამობას ექნება გადაცემული ეს უნიკალური საკალობრები. კეთილი, ესე იგი 11-ში 6 საათზე ნათიას მოსმენის შეგძლია და შემდეგ 7 საათზე უკვე დიდ დარბაზში, კონსერვატორიის დიდ დარბაზში დათუნას მოსმენა ხელნაწერებისთვის. ხო, მადლობა გადაუხადოთ ხელნაწერთა ისე. ჩვენთვის სასიამოვნო მოულოდნელობა იყო ის რომ თქვენ აი ესეთი კაფეოს ამოქალაკო პოზიცია გაგაჩნიათ, თუნდაც აი შეგვიძლია ვიკითხოთ რომ აი დათუნას რაში აღელვებს ხელნაწერები. მაგრამ აღელვებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის რომ მას აქვს სრულიად აი კულტურული სფეროს მთლიანობაში აღქმის და იმ სურათის დანახვის
საუკეთესო უნარი და დიდი მადლობა. გარდა იმისა, რომ ხართ უნიჭიერესი მუსიკოსები, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ თქვენი სამოქალაქო პოზიცია, თქვენი აი დევნილებთან მიმართებაში რაც ბრძანებთ. მე თან დაკავშირებით ერთ პატარა კიდევ დამატებით ინფორმაცია შევიტან. ეს არის ეს კონცერტი არის კამერული მუსიკის ფესტივალის დახურვის კონცერტი, უკვე არის ეს ფესტივალის დასკვნითი კონცერტი, სადაც მონაწილეობ კვარტეტთან და ტრიოსთან ერთად, მათ შორის ცნობილი კვარტეტის ცინცაძის სახელობის კვარტეტის წევრ ბატონ ოთარ ჩუბინიშვილთან ერთად და ეს არის ერთობლივი კონცერტი, რომელიც ძალიან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა მონაწილეს უსურვებ წარმატებას. წარმატებები. უმრავლესი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ კი სასიამოვნო საშიში შეგვიარო. რეკლამა.